ბრიტანეთის იმპერიის უმაღლესი ორდენის კომანდირი და ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი როკმომღერალი რობერტ პლანტია. გარყვნილი როკის ღმერთი 19 ივლისს საქართველოში Black Sea არენაზე შავი ზღვის მე-12 ჯაზ ფესტივალზე Space Shifter-ებთან ერთად იმყოფებოდა. მუსიკოსმა საზოგადოებას დაუვიწყარი საღამო მოუწყო. ინგლისელი მომღერალი 1948 წლის 20 აგვისტოს West Bromwich-ში დაიბადა. 16 წლის ასაკში პლანტმა ედუარდ VI-ის სახელობის კოლეჯი მიატოვა და ბლუზის შესწავლა დაიწყო. 1968 წლამდე მუსიკოსი სხვადასხვა ბენდთან ერთად უკრავდა, სანამ ის Led Zeppelin-ის დამფუძნებელმა Jimmy Page-მა არ აღმოაჩინა. ამ პერიოდში პლანტი Birmingham-ის პატარა ბენდში უკრავდა, Jimmy Page-მა კი მას თავის ბენდში New Yardbirds-ში გაწევრიანება შესთავაზა, რომელიც მოგვიანებით Led Zeppelin-ის სახელით გახდა ცნობილი. Page-მა თქვა, რომ ის გაოცდა, როდესაც პლანტის სიმღერა მოისმინა. ვიფიქრე, რომ ან რაიმე პირადული პრობლემა ჰქონდა, ან ისეთი ხასიათი, რომ მასთან მუშაობა შეუძლებელი იყო. სხვა ახსნა ვერ მოუძებნე იმას, რომ უკვე რამდენიმე წელი იყო მღეროდა და ჯერ კიდევ არ გამხდარიყო ცნობილი, თქვა Jimmy Page-მა. 1968 წელს პლანტი Maureen Wilson-ზე დაქორწინდა, ამავე წელს წყვილს გოგონა შეეძინა, 1972 წელს კი ვაჟი. 1977 წელს Led Zeppelin-ის ამერიკული ტურნეს დროს პლანტის 5 წლის ვაჟი კერეკი გარდაიცვალა. ტრაგედიამ ოჯახზე ძალიანი მოქმედა და ბენდის დაშლა დააჩქარა. 1979 წელს გამოშვებულ უკანასკნელ ალბომში არის სიმღერა All My Love, რომელიც პლანტმა მის გარდაცვლილ ვაჟს მიუძღვნა. Led Zeppelin-ში ყოფნისას პლანტმა მრავალი სიმღერის ტექსტი დაწერა, რომლებიც ძირითადად მისტიკურ-ფილოსოფიური ხასიათის იყო. მომღერალზე გავლენას უელს უირდა სკანდინავიური მითოლოგია და ტოლკინის ბეჭდების მბრძანებლის სამყარო ახდენდა. რობერტ პლანტის სასცენო შესრულება ნამდვილად ქარიზმატულია, ის ისეთი შემსრულებლების გვერდით მოიაზრება, როგორებიც არიან მიკ ჯაგერი, ჯიმ მორისონი და როჯერ დერტლი. ძელი ქერა ტალღოვანით მის მოშიშვლებული მკერდისა და სახასიათო მოძრაობებთან შერწმული გასაოცარი ხმის გამოფანები მას როკის ღმერთს უწოდებენ. 1982 წლიდან პლანტმა სოლო კარიერა დაიწყო, თუმცა მის ძველ მეგობართან კვლავ თანამშრომლობდა. ერთ-ერთი ექსპერიმენტალური ბენდი, რომელიც ამ პერიოდში შეიქმნა, Honey Drippers-ი იყო, თუმცა მან დიდხანს ვერ იარსება. 1983 წელს პლანტმა დაწერა სიმღერა I Believe, რომელიც კვლავ მის დაღუპულ ვაჟს მიუძღვნა. 1984 წელს ლეგენდარული დუო კვლავ გაერთიანდა, პლანტმა და Page-მა ახალი ალბომი გამოუშვეს და რამდენიმე წარმატებული ტურნე ჩაატარეს. მიუხედავად ამისა, 1988 წელს გამოშვებული ალბომი კომერციულად წამგებიანი აღმოჩნდა, რამაც პლანტს კვლავ სოლო კარიერისკენ მოუწოდა. 1988 წლის შემდეგ პლანტი სხვადასხვა ბენდის დამფუძნებელი წევრი გახდა. ერთი წელი ის Priory of Brian-ის წევრი იყო, შემდეგ ახალი ბენდი Strange Sensation დააარსა. მოგვიანებით Alison Krauss-თან თანამშრომლობდა მეტწილად ბლუზის ჟანრში. 2010 წელს პლანტი ძველ ინგლისურ ბენდ Band of Joy შეუერთდა. 2012 წლიდან დღემდე კი ის ახალ ბენდთან ერთად ღერის სახელად Sensational Space Shifters.